ჩვენ სტუდიაში ვიწვევთ დაჩი ცაგურიას. ასთან ერთად უნდა მიმოვიხილოთ თემები, რომელიც საზოგადოებისთვის აქტუალობას არ კარგავს, როგორია საზოგადოების პოზიცია, მათი რეაქცია და მაგდა დავიწყოთ პირველი თემა არის ხელისუფლების დაპირება ნაცმოძრაობის გასამართლებაზე. მოდი პირველ რიგში დაჩი ვისთვის თუ არა შენ უნდა კითხოთ ამ თემაზე, რა არის პოზიცია, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის სხვადასხვა პარტნიორების მხრიდან, რომ და მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ ხელისუფლებას უნდა ოპონენტების აკრძალვა საერთოდ. და საკმაოდ კრიტიკული შეფასებები მოვისმინეთ ამ ინიციატივაზე. რატომ უნდა გასამართლდეს ნაციონალური მოძრაობა? მე მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე უბრალოდ ის არ მესმის, რატო არ უნდა გასამართლდეს და რატო აქამდე არ გასამართლა, პრინციპში ეგ მესმის და ამას ვხედავ. ეხა ხო უკვე აღარავისთვის აღარ არის დამალული და აქ ყველასთვის უკვე ნათელია და ხელისგულზე დევს, რამხელა მხარდაჭერა ჰქონდათ ამათ ჯერ კიდევ მაშინ, როცა ხელისუფლებაში იყვნენ და ადამიანებს ხრეტდნენ, კლავდნენ, აწამებდნენ, ქონებას ართმევდნენ. პირდაპირ ჰქონდათ დაკანონებული ქვეყანაში ადამიანების გატაცება ფულის გამოძალვის მიზნით, ქონების წართმევის მიზნით. ხო, დაკანონებული ეს ჩვეულებრივი ამბავი ყველას ყოველდღე ეს გვესმოდა, ხო? ჩვენ ხედავდით ტელევიზიებს და ეხა მაგ ტელევიზიაში ვარ, რომელიც შტურმით აქვთ მათ აღებული და მერე წართმეული ტელევიზია რა დღეში იყო და როგორ, ესე იგი, წართმეულ ტელევიზიაში და მათ ტელევიზიებში სიუჟეტი სიუჟეტზე რო ემთხოვოდა და სიტყვა სიტყვას ემთხოვოდა და თანმიმდევრობაც კი ერთნაირი რო ქონდა. ანუ აბსოლუტურად, როცა ქვეყანაში მოკლა დემოკრატია სააკაშვილმა და ეხა რო იძახიან, რომ ესენი რუსეთში მიგვოქანებენო, დიახ, რუსეთში გვაცხოვრეს და ბელორუსიაში გვაცხოვრეს და კიდე უარესში გვაცხოვრეს, იმიტომ რომ მე არ ვიცი, რუსეთში არ გამიგია, რომ 14 წლის ბავშვებს შეკრებითობის პრინციპით 22 წელს ასჯელს აძლევდნენ. ეგეთი რამე ჩვენთან რაც ხდებოდა, სასამართლოდან დაწყებული მედიით გაგრძელებული პოლიცია სრული მთელი სახელმწიფო მანქანა ემსახურებოდა დიქტატურის დამყარებას საქართველოში, ადამიანის უფლებები იყო განადგურებული და ეს დიპლომატიური მისიები საქართველოში, რომლებიც იყვნენ და საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციების 90%-ზეც ასევე ჰქონდათ სრული კონტროლი. ისინი აკონტროლებდნენ ამ დონორებსაც. ფული რაში როგორ დაიხარჯებოდა, სრულად მათი კონტროლის ქვეშ მიდიოდა. ხო, ეს ყველაფერი, ამას ჩვენ ხო ხედავდით, ამას ხო უყურებდით, რომ მაგალითად მე როდესაც ვიყავი დაჭერილი ერთ-ერთი დაკავებისას, როცა სასტიკად ვიყავი ნაცემი და დაზიანებული მქონდა ხერხემლის მალები, ხელისტევანი დამტრეული და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი საპატიმროში, მაშინ ჩემი მეგობრები მივიდნენ ევროკავშირის ოფისთან, საელჩოსთან, დასხდნენ საშიმშილოდ. ნუ მე მაშინ დაკავებული ვიყავი და იგავიგე რომ დასხდნენ, მე ხვეწებოდი რომ ვინმე სამი არ მოსულა და ძალიან მეშინოდა, მაგრამ ყველაზე საინტერესო რა არის, რომ ესე იგი საელჩო მაშინდელმა სამწუხაროდ არც ერთი განცხადება არ გააკეთა ამასთან დაკავშირებით. ჩემთან ექიმი არ შემოსულა, ჩემი მეგობრები ითხოვდნენ, რომ ერთადერთი მოთხოვნა ჰქონდათ, რომ პატიმართან, რომელიც იყო ნაწამები, დალეწილი და განადგურებული ვიყავი და არ მომკვდარიყავი, ეშინოდათ, რომ შემოსულიყო ექიმი. აი ეს მოთხოვნა იყო. ეს ხო სიგიჟეა, ეხა დღეს რომელიმე პატიმართან ექიმი კი არა, საუკეთესო სამედიცინო დახმარებას იღებს ყველა პატიმარი. და ევროკავშირის ოფისის წინ ისხდნენ ჩემი მეგობრები 10 დღის განმავლობაში, რომლებიც შიმშილობდნენ და მათ აუკრძალეს საერთოდ შენობასთან მიახლოვება და უთხრეს, რომ აი თქვენ მან დიყავით, აქეთ არ გადმოხვიდეთ. წყალი არ მიუწოდებიათ, ის რომ უკაცრავად და საპირფარეშოთიან ხელპირის დასაბანად მაინც ესარგებლად, ამის უფლებაც კი არ მისცეს და იქ რაღაცა კუთხეში ჯიხური იყო ერთი ქალბატონი, ერთმა კარგად ამყოფოს და ის იმან დაუთმო თავისი მაღაზია, რომელიც კეტავდა და მიდიოდა, გასაღებს უტოვდა გენდობითო, თქვენო კარგი ახალგაზრდები ხართო და ვიცი, რა არაფერი დამეკარგებაო და რა თქმა უნდა არც არაფერი დაკარგვია და აი ეს ბავშვები 15-16 წლის ახალგაზრდები, რომლებიც ევროკავშირის ოფისთან შიმშილობდნენ, აი ასეთ გარემოში იქ არც ერთი განცხადება არ გაუკეთებია. ამასთან დაკავშირებით ბუნებრივად ჩნდება კითხვა, რომ აი ამ ამბების ფონზე რა რეაქცია გაქვს, როდესაც შეერთებული შტატების მე გაოგნებული ვარ, იცით, მე გაოცებული ვარ, ძალიან იმედგაცრუებული ვარ მე ამასთან დაკავშირებით და
მე მგონია რომ აქ ძალიან აი უდიდეს შეცდომას უშვებენ ისინი, იმიტომ რომ ეტყობა ვერ ხვდებიან რომ ეს ქვეყანა არის 20-30 საუკუნოვანი ისტორიის და გასაგებია ამერიკა დიდი სახელმწიფოა იმპერიაა, მაგრამ ჩვენ ბევრი იმპერია გამოვიარეთ უკვე და ეს გენეტიკური გამოცდილება გვაქვს ამათთან ურთიერთობის, კაცო. ეს როცა შენ მოდიხარ და ამხელა უსამართლობაზე შავზე მეუნები თეთრია, ქართველი ამას არასოდეს არიღებს. ეხლა შენ პათეტიკურად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ ჩვენ ხო გვაქვს არა ისტორიაში, რომ მაგალითად როცა მოთხოვეს რომ რაღაცა გადაებიჯებინათ ხატისთვის 100,000 ადამიანი ეწამა, ხო? როცა საბჭოთა კავშირი იყო, საბჭოთა კავშირში ცხოვრობდი წითელი არმია 500,000 კაცი თითქმის საქართველოს ტერიტორიაზე სამხედრო ბაზები იყო და როგორც კი ენის წართმევაზე მიდგა საქმე და ან კიდე ისე გამოცვიდა მთელი საქართველო და ქუჩაში დადგა და არავის არ შეშინებია. ხუთი კონტინენტის იქით კი არ იყვნენ, საქართველოში იყვნენ. ეხლა რო გამოდიხარ და გინდა მაიძულო მე მივიღო შენი ცხოვრების წესი, მაგალითად იგივე ეს LGBT დამოკიდებულებები, მათი ათელ, კი ბატონო, შენ ქვეყანაში როგორც გინდა ისე იცხოვრე. კი ბატონო, გინდა და მოგწონს რომ სკოლაში შედიან 8 წლის ბავშვთან ეუნებიან, რომ ეხა შენ მოიფიქრე გოგო ხარ თუ ბიჭი და გადაწყვიტე და მერე მოვალთ და გვიპასუხე და იქ რაღაცა გაკვეთილებია მაგისი რომ გენდერული რაღაცეების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას მოგწონს, კი ბატონო, შენ ქვეყანაში აკეთე აგერის როთია თუ ვიღაცა მესამეთრო გათხოვდა, ჩამოდი საქართველოს კაციშვილი ხმას არცემს, ღმერთმა კარგად ამყოფოს, არავინ არაფერს არ უშლის, მაგრამ რომ მოდიხარ და მე მაიძულებ იმას, რომ მივიღო ეს უსამართლობა, რომ ეხა შენ გიყურებდი მე ჩემ ქვეყანაში, მხარს უჭერდი და ერთი სიტყვა არ გითქოს იმაზე, რომ პოლიციელები იმაზე, რა ქვია, მოკლავდნენ ადამიანს, სახურავზე დებდნენ და შენ ამ დროს პირიქით გამოდიოდი დიპლომატიური მისია და იძახდი, რომ იცი, ღონისძიება იყო დაგეგმილი და აბა ეხა წინააღმდეგობა გაწიეს და რა იქნება. იგივე მაგალითად 26 მაისს ჩეხეთის საელჩოში ერთ-ერთი აქციიდან რომ გამოედევნენ ამ ხალხს, ზოგი საცდილობდა შეეფარებინა ზოგისად და ივა ჩიყვინაძე და კობა გოცირიძე შევარდნენ ჩეხეთის საელჩოში. საელჩოში შევიდნენ შიგნით ტერიტორიაზე და ჩვენ ხო გვაქვს თელსოფლიოში მაგალითი იმის, რომ საელჩოში ვიღაცა შევიდა და მერე ვეღარ შედიან, მიდის მოლაპარაკებები, გამოვიდეს, არ გამოვიდეს, ასე შემდეგ. პირდაპირ შეცვივდნენ საელჩოში, შეცვივდნენ პირდაპირ და სასიკვდილოდ ცემეს ზონდერებმა და ვიღაცა ჯალათებმა ორი ადამიანი გადაანგრიეს, დალეწეს და საელჩოდან გამოათრიეს იქიდან და წაიყვანეს და ჩასვეს ციხეში. ამაზე ერთი განცხადება, კაი, ყველაფერი ჩვენ დაუშვათ, ჩვენი მოქალაქეები ბოდიში და ფეხებზე ეკიდათ იმათ, ცემდნენ თუ რას უზევდნენ. თავიანთი საელჩოს ტერიტორიაზე რო შეცვიდა ამდენი ხალხი, მაგაზეც კი ერთი სიტყვა აქვს. აი დღეს ხშირად გაიგებთ, რომ გასული არის მრავალი წელი ამ მოვლენებიდან, პოლიტიკური პასუხი ამძალებს უკვე გაეცა არაერთ არჩევნებზე. ჩვენი ამომრჩეველი არ ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას და უარსეუნება ყოველჯერზე, რა საჭიროა ამ თემების ხელახლა წამოწევა და უკვე სამართლებრივად გარკვეული განაჩენის დადგომა. აი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ნახეთ, საქართველოში ვერა და ვერა და ვერასოდეს ვერ ჩამოყალიბდება ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. ოპოზიციაში ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს დაუშვათ რაღაც განსხვავებული მოსაზრება, სურვილი, მაგრამ როცა ხედავს, რომ ის თუ ამ პოზიციაზე გადავა და რაღაც ნაბიჯს გადადგავს, ეს პირდაპირ არის იმის შესაძლებლობა, რომ ხელისუფლებაში მე ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა მოიყვანოს. ამის გამო და ეს ბოროტება დააბრუნოს ხელისუფლებაში, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ, რომ მთელი რესურსები, ყველანაირი მედია რესურსები, ფულადი რესურსები, ყველაფერი არის ამ ბოროტების, მანქანის შემოქმედების ხელში დღემდე. და ეს შეუძლებელია აქ, ეს არის ტოქსიკური გარემოა ოპოზიციაში, ეს ბოროტების მანქანა ქმნის ტოქსიკურ გარემოს. იქ შეუძლებელია ჯანსაღი ძალის ჩამოყალიბება, იმიტომ რომ არასოდეს არ არის დისკუსია იმაზე, აი მაგალითად მე არ მახსოვს ამ 12 წლის განმავლობაში, რომ თუნდაც აი რაღაცა გადამწყვეტი მომენტი ყოფილიყო, ძალიან ბევრი იყო, ხო, საქართველოში ესეთი, რომ აი რაღაცა მომენტში მოდი გავერთიანდეთ. აი ისე როგორც მაგალითად 2008 წელს, როდესაც საქართველო ამ გაახვიეს ამ ქარცეცხში ამ ომის, რომ მაშინ ჩვენ თემი თუ კი ვინმე უპირისპირდებოდით ხელისუფლებას, ყველა გამოვედით და ვთქვით, რომ ეხა საქართველო არის ომში, ჩვენ ხმას არ ამოვიღებთ, გამოვაცხადეთ მორატორიუმი და ერთი სიტყვა არ გვითქოს. ესენი, ესე იგი, არ არსებობს საკითხი, რომელზეც აი მსჯელობა მიდიოდეს, რომ მოდი ჩვენი ქვეყნისთვის უკეთესი რა იქნება. ხანძარი როცა არის,
ცეცხლის გულ შემატკივრობენ, ომი როცა არის, მიგვათრევენ ამ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ როგორმე კონფლიქტში ჩაგვთონ, როგორმე იქნება ეს ქვეყანა ეკონომიკა ჩამოიშალოს, განადგურდეს. Ელემენტარული უკრაინის მაგალითი არის, სულ მომყავს ხოლმე ეგრო, წყალსაცავი რო აფეთქდა და შავ ზღვაში წყალი ჩავიდა, ხო? მთელი კამპანია ჰქონდა მოკლეს აჭარის რეგიონი და საზღვაო, ესე იგი სეზონი, ის სეზონი მოკლეს ამათ და მოკლეს როგორო იყო მთელი კამპანია, რომ შავ ზღვაში ჩავიდა ეხა ბევრი წყალი, რომელიც იქ გზაში სასაფლაოებიდან მიცვალებულები ჩამოიტანა და შავ ზღვაში ჩასვლა არ შეიძლება, რაღაცა დაგემართება და მოკვდები და განადგურდები და საკუთარი დედაც კი რომელსაც ეგენი დასანახად ეზიზღება, მეუნებოდა რომ ვაიმე ნახე რა ხდებაო და ბავშვები ზღვაზე რომ წავიყვანე ბავშვები რა თქმა უნდა იქნებ თავი შეიკავ რამე არ მოუვიდეთო. აი წარმოიდგინეთ ამ და რომ ჩავედი აჭარაში იმ წელს ზღვაზე რამოდენიმე ადამიანი დავდიოდით. არ ეს ხო უბრალოდ ეს ხო შემთხვევით არისო ეს კამპანია წარმოებული ეს იყო ჩვენი ეკონომიკის გასანადგურებლად ეს რა ერთი მოიყვან ნებისმიერი ეგეთი გამოხტომები იქ ისინი რაღაცა ვითომ იმის ლავროვის ღამე თუ რა ერქვა ბოდიში ისა გავრილოვის უკეთრავად გავრილოვის ღამე და აბა ის და წივილკივილი მაშინ ხო მაგათ მაშინ ხო მხოლოდ რუსეთიდან შემოსულმა ტურისტებმა არ გაუქმეს საქართველოს ჯავშნები და თელმა მსოფლიომ გავ რო შეხედეს და უყურებენ რომ აქ მუდმივი დაპირისპირება საქართველოსში მუდმივი ესკალაცია მუდმივი ანონსები სახელმწიფო გადატრიალებს აი ეხა ნახე ამად გადავეთ ეხა გადმოვატრიალებ და ეს ყველაფერი ეს რაღაც ფონდები ხო არის შექმნილი იქ რომ იმ ხალხის იმ ამერიკელი და ევროპელი ხალხის ფულები ხო იხარჯება ვითომ იმისთვის რომ აქ ჩვენ დაგვეხმარონ ეკონომიკურად მოძლიერდეთ რაღაცა ეს ხო ესე ქვია ამ ყველაფერს და სინამდვილეში ეს ფული ჩვენ ხედავთ ყველა რომ იხარჯება პირიქით აქ სახელმწიფო გადატრიალებებისთვის მუდმივად არჩევნების შედეგების როგორმე იქნებ გაყალბდეს ეს რაღაცა პარალელური დათვლები თუ ამავდროულად რომ ამ ქვეყანაში მუდმივად როგორ ყველა არჩევნები რომელიც აქამდე ჩატარებულა საქართველოსში ყველა გაყალბდა როგორ არც ერთი როგორ არაღიარეს აი რანაირად შეიძლება ესე იყოს რომ ყველა არჩევნები და თან ვისა აქ ამაზე პრეტენზია ადამიანებს რომლებიც ადამიანებს კლავდნენ ანადგურებდნენ ბიზნეს ართმევდნენ მედია და სრულად კონტროლი ჰქონდათ აღებული ერთი საცოდავი კამერა და ის ერთი ოთახი იყო სტუდია მაესტროსი და ლიმონკა ესროლეს იმასაც და აბა და მთელი ამბავი იყო აბა ვინმეს გაებედა მაგადროს რეკლამა მიეტანა იმაში მაესტროზე ან კავკასიაზე მეორე დღესვე ბიზნეს დაახურინებდნენ ხო ოპოზიციის ნაწილი მაინც ცდილობს გაემიჯნოს მოძალადე რეჟიმს და ამბობენ რომ ისინი არ არიან ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ ოჯახის წევრები ეს რამდენად დამაჯერებელია ეს მცდელობა რომ ასე ვთქვათ ნეიტრალური ამომრჩეველი მიიღო ნახეთ ეს შეუძლებელია იმიტომ რომ მამუკა ხაზარაძემ ესე იგი კი ბატონო ჯერ კომუნისტებიდან დაიწყო კომპარტიიდან თავისი კარიერა და პარტმუშაკი იყო ეგეც და ის მაგისი მეგობარიც და იქიდან მოყოლებული ყველა ხელისუფლებას მე რა ვიცი უზომოდ ერგებოდა და პრობლემა არ ქონია არჩევანაძის ხელისუფლებასთან და სააკაშვილის ხელისუფლების დროს საერთოდ გაშალა ფთები ხო ჩვენ ხედავდით როგორ ის მონაწილეობდა მაგალითად ელიტ ელექტრონიქსის წარმოების სქემაში რომელიც ესე იგი კეზერაშვილმა და სააკაშვილის რეჟიმმა ჩამოართვეს მისივე პარტნიორი რომელიც მისავე პარტიაშია ეხლა და რა ვიცი ეს გამაგიჟებს ეს ხალხი ერთმანეთ შეუძლიათ ერთ დღეს სახე შეაფურთხონ მეორე დღეს მერე ლოკონეს თავის გადაპურტრებული თვითონ ხო ეუნებოდა კაცო ის რომ შენო მონაწილეობდიო და მართალიც იყო ჩემი აზრით ადამიანების განადგურებაში ქვეყანაში ქონებების წართმევაში ამ სქემის ნაწილი იყავიო რანაირად ხდებოდა მე მაინტერესებს აი მართლა მაინტერესებს რომ მე როდესაც პატიმარი ვიყავი და მცემდნენ და მაწამებდნენ და ჩემი მეგობრები ევროკავშირის ოფისთან შემშილობდნენ და ეთხოვდნენ ექიმი რომ შემოსულიყო ეგ იყო მიუღწეველი და რანაირად ახერხებდა მამუკა ხაზარაძე რომ მისი საბანკო ისა რა ქვია ოფიცერი შესულიყო და ან კიდე სხვები პატიმრებთან და სესხებს საქართველოში ეს არ ესეთი ნოუ-ჰაუ დედამიწაზე მეორეს არ გამოუგონებია მაგათ რა გამოიგონეს რომ სესხის გაფორმება პატიმართან რომელიც დასისხლიანებულია და ნოტარიუსი ესწრება იქ და ხელშეკრულებაზე ხელსაწერინებენ ეგეთი რამე მაგათმა რომ მოიფიქრეს დედამიწაზე სხვა ფაშისტებს არ მოუფიქრებიათ ეგეთი რაღაცა და როგორ შეიძლება მამუკა ხაზარაძე ამას გაემიჯნოს ვერ გაემიჯნება ის ვერასოდეს ვინ გაემიჯნება რომელი გაემიჯნება კიდე გვარამია გაემიჯნება ახალი რო დაირქვა
ახალი კი არა, ეგ არის ძველი პროკურორი. ეს არის ნაცმოძრაობის მოძალადე პროკურორი, რომელმაც იმის მაგივრად, რომ თავის საქმე რო შეესრულებია, ხელფასრაშიც იღებდა, ანაზღაურება რაშიც ჰქონდა და რაც მას ეხებოდა, ის რო გაეკეთებინა. იმდენი ადამიანი ხო არ მოკვდებოდა ციხეში? პროკურორი იყო, მაგის საქმე იყო ფილმების გადაღება, სტივენ სპილბერგი იყო თუ ვინ იყო, ვერ გავიგე, ფილმებს რო იღებდა, ჩემზე და სხვებზე და როგორი ცუდი იყო და ის მთელი მაგათი მესიჯი რა იყო იმეთში შემოვარდნის, რომ მიკერძოვებული ტელევიზიაო, როგორ არიან ახლა მაშინ, რატო არსებობენ, ხო? მაგათი ლოგიკით ხო არ უნდა არსებობდეს? და უბრალოდ მე ძალიან გული მწყდება და ძალიან განვიცდი იმას, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ანადგურებდნენ ადამიანებს, აი მაგალითად კილერა მუხაძე, სამწუხაროდ ტაჩი დროგვეწურება, სტუმარი ველოდება კიდევ ერთი. თქვენინებართვით ერთ წუთში და აი ამ წინადებას დავასრულებ, რომ ანუ ადამიანები, რომლებიც საქართველოში ანადგურებდნენ ადამიანებს და დემოკრატიის ნიშანწყალი არ ქონდა, არც მაშინდელ პოლიციას, არც იმ ზონდერებს, არათუ მაშინ დაასანქცირეს. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად უდესიანი, რომელზეც დამდგარი განაჩენი არსებობს საქართველოში, რომ ქონებას ართმევდა და წარავით უბედურებაში მონაწილეობდა და ზონდერ დაჯგუფებები ჰქონდა, ეს თელმა საქართველომ იცის, ევროკავშირში თავისუფლად გადაადგილება. კეზერაშვილი, რომელიც პირდაპირ იყო ლეგალური ადამიანების გამტაცებელი ფულის გამოძალვის მიზნით, თავისუფლად გადაადგილდება. არათუ მაშინ არ დაუწესეს, როცა ქვეყანაში ეს ხდებოდა, სანქციები, არამედ მხარდაჭერას ხედავთ ჩვენ მათაც და ეს რა არის? ეს ხო არ, ჩვენ ხო არა ვართ ბანანის რესპუბლიკა, ხო? გაიგეთ რა, რომ ამას საქართველოში ვერ გაატარებთ, გამორიცხულია და ამას ძალიან პირიქით უარყოფითი შედეგი მოყვება. ჩვენი იმედგაცრუება ახლავს ამას და იმ ევროპის შექმნაში ჩვენი წინაპრების სისხლიც არის. მადლობა დაჩი ცაგურია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.